გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ჯითუჯი და ეს ჩემი ახალი არხი არის, რომელიც თავიდან ბოლომდე მიეძღვნება თევზებს და აკვარიუმისტიკას ზოგადად. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეოც, არხსაც გამოიწერთ და რა თქმა უნდა ლაიქებითაც აავსებთ ამ ვიდეოს. ასევე გაუზიარეთ მეგობრებს, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ბევრი თქვენგანი ალბათ მიცნობს ჩემი მთავარი არხი და ძირითადი კონტენტი გეიმინგი არის, თუმცა გადავწყვიტე რომ ცალკე არხი გამეკეთებინა, სადაც თავიდან ბოლომდე მიუძღვნიდი თევზებს და აკვარიუმებს. ამ ვიდეოში მინდა რომ გესაუბრებთ ჩემ აკვარიუმზე, რას მოიცავს, რა გეგმები მაქვს ამ არხზე და რა თქმა უნდა რაღაც დანაპირებებიც გავაკეთო, რა ვიცი, 100.000-ზე 100.000 ლიფსიტას ვერ გავათამაშებ, მაგრამ შემიძლია 100.000 ქვირითი გავათამაშო, ასე რომ აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი. მოკლედ, ჩემი და თევზების სიყვარული ძალიან დიდი ხნის წინ იწყება, თუმცა ამ ვიდეოში მინდა ცოტა სხვა რაღაცეებზე ვისაუბრო. ესეთი იდეა მაქვს და თქვენ რამდენად მოგეწონებათ მითხარით. გამომდინარე იქიდან რომ 2 თვის წინ ყველა თევზი დამეხოცა, ამჯერად აკვარიუმი არის მთლიანად ცარიელი, ხოლო წყალმცენარეები არის ჩართული, თუმცა ციკლი მიმდინარეობს, ანუ ჩვეულებრივად გამათბობელი, ფილტრი მუშაობს და ყველაფერი არის ჩართული. ფაქტიურად დარესტარტებული აკვარიუმი არის. ამჯერად ვფიქრობ, რომ მოვიყვანო 2 თევზი, დედალი და მამალი, ბიჭი და გოგო. გაუშვა ამ აკვარიუმში, რომელიც ერთი შეხედვით იქნება სალიფსიტე აკვარიუმი. ამ 2 თევზს ერთმანეთი შეუყვარდებათ, გამრავლდებიან და პატარა ლიფსიტებსაც გამოჩეკავენ. ფიქრობ რომ წინ ძალიან მაგარი კონტენტი გველოდება, ასე რომ თუ აქამდე კიდევ არ გამოგიწერიეთ არხი, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დამერწმუნეთ რომ ძალიან ვიაქტიურებ. შემდეგი ვიდეო უკვე დაიდება, რა თქმა უნდა, თევზების მოყვანის ვიდეო. ვაპირებ ან დისკუსებს, რომელიც ჩემი ოცნების თევზებია, თუმცა საკმაოდ რთული არის, მაგალითად სკალარიებთან შედარებით. სკალარიებს ინგლისური სახელი ქვია angelfish. ძალიან მაგარი ლამაზი თევზები არის, აქამდე რომლებიც ყოლია. საკმაოდ მარტივი გასამრავლებელი არის. მინდა ამჯერად მოკლე ვიდეო იყოს და იყოს ასე ვთქვათ გაცნობითი ხასიათის. მაგალითისთვის აკვარიუმში რა მცენარეები მაქვს, რა მოწყობილობები მაქვს. მოკლედ ახლოდან ვნახოთ რეები არის აკვარიუმში, რეები ვიდეოს დეტალურად გაგაცნობთ, დეტალურად ვისაუბრებთ, რომ იცოდეთ შემდეგი ვიდეოებიდან. რა შეიცვალა, რომელი მცენარე უკეთესად გაიზარდა და ასე შემდეგ. ასე რომ წავედით. მოდი მოკლედ განვიხილოთ აკვარიუმში რა ხდება და რეები მაქვს. ეს კამიჭრიალებს. 2 ქვევრი, რომელიც მომავალში თევზების დასამალი ადგილი იქნება, ან შეიძლება პირიქით საქვირითო ადგილი, მასზე შეიძლება დაყარონ ქვირითი. ასევე ფილტრის შემწოვი არის აი აქ, როგორც ხედავთ, აგერ ნაგავი შედის აქედან, იდეაში წყალი შედის აქედან, ზემოდან აქვს შეწრუპი და ზოგადად წყალი ხშირად იყიდებს ხოლმე რაღაც მკესავით, ანუ მარტივად რო ვთქვათ, მტვერივით და მას ასუფთავებს კარგად, აი ასეთი რაღაც შემსრუტავი. შემდეგ იმ შლანგით გაივლის წყალი და აი ამ ადგილას ჩამოედინება. ცოტა საშიშად მიდევს აქ, დენი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ წყალი გაუშვა, ასე ვთქვათ, მოკლე ჩართვა მოხდება. ამას შემდეგ ვიდეოებში ერთად გადავაადგილებთ. აი აქ უნდა იყოს მიკრობილი, ეგ გამანაწილებელი და დამაგრძელებელი. ეს არის ფილტრი, რომელსაც აქვს 2 სექცია. შემდეგ ტრიალებს და იდეაში ეს არის 24 საათით ჩართული. ასევე ამ ეტაპზე მაქვს უბრალოდ როგორ აირეკლა დამატებული ფილტრაცია, შიდა ფილტრი, რომელიც მოიხსნება შემდეგში. აკვარიუმში მაქვს ცოცხალი წყალმცენარეები, მეგობრებო და პირველ რიგში გრუნტი, ვინც არიცით, ეს არის ჩვეულებრივი ქვიშა არის, მდინარის ქვიშა, რომელიც მაქსიმალურად ნეიტრალური არის. ამ ნეიტრალურობასთან დაკავშირებითაც შეიძლება მომდევნო ვიდეოებში ვისაუბროთ. გრუნტში იზრდება ფესური სისტემა აქვს ამ მცენარეებს, ამას ეძახიან ლიმონჩიკებს, ქართულად არ ვიცი, ლიმონიკებს თუ როგორც გინდათ ისე დაარქვით. აი მაგალითად დავიმახსოვროთ სადამდე არის გაზრდილი ეს ძირები, რომლებიც ერთი კვირა არაც მოვიტანე. ასევე არის აი ეს მცენარე, რომლის სახელიც დამავიწყდა, ძალიან პოპულარული მცენარე არის. ამ მცენარის ფესვები არ იზრდება მიწაში, ხეზე ეკიდება და ეხვევა ზედ. ახალი ძირებივით მაქვს გადაოჭერი და ასე ვთქვათ, აქაც გაიზრდება, აი აქაც გაიზრდება, აი აქაც გაიზრდება და აი აქაც, ანუ ჩათვალეთ, რომ აი ასეთი დიდი ბუჩქები რომ გაიზარდოს, ძალიან მაგარი იქნება. იმედი მაქვს, რომ მოიხოდება ამ წყალმცენარეებსაც თავისი გაზრდა უნდა. CO2 არ მაქვს, ამ ეტაპზე არ საჭიროებს CO2-ს ეს მცენარეები, თუმცა მაქვს სასუქები, თხევადი სასუქები.
აგერ ასე გამოიყურება. ძალიან ბევრი არის, ასევე მაქვს ტესტები, მაგალითად pH-ის შემცველობა რომ გააკონტროლო აკვარიუმში, ნიტრატები რო არ დაგროდეს, რაც მერე თევზებს კლავს და მოკლედ ძალიან დიდი თემა არის. ასე გამოიყურება ჩემი აკვარიუმი ამ ეტაპზე. ის არის გამათბობელი, რომელიც ავტომატურად არეგულირებს წყლის ტემპერატურას, მაგალითად 26 გრადუსზე მაქვს დაყენებული, ეხლა 26 გრადუსზე როგორც ავა გაითიშებ. ახალი დაწყებული მაქვს ფაქტიურად აკვარიუმი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ამ ვიდეოში. აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დიდი ამბები გელოდებათ. შემდეგი ვიდეოები უფრო მაგარი იქნება. ეს ვიდეო მინდოდა რომ რაღაც აცნობითი ხასიათის ყოფილიყო, იმიტომ რომ თევზების მოყვანა უკვე შემდეგი ვიდეოში იქნება. ასე რომ მადლობა ვინც ხართ ჩემთან ერთად, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ეს არხი, გაუზიარეთ მეგობრებს და მომავალ შეხვედრამდე. კარგად. 100.000 გამომწერზე გვექნება 100.000 ქვირითის გათამაშება. ხიზილალა.